კიდევ ერთი ბრალდება მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ. ამჯერად პროკურატურა ექსპრეზიდენტს ვალერი გელაშვილზე შეარაღებული თავდასხმის ორგანიზებას ედავება. უწყების ინფორმაციით პარლამენტის წევრის ცემის ფაქტი პროკურატურის მიერ სრულად გახსნილია და ამ დანაშაულისთვის ბრალი სააკაშვილთან ერთად წაყენებული აქვთ ივანე მერაბიშვილს, ერეკლე კოდუასა და გია სირაძეს. რაც შეეხება საქმის გარემოებას, პროკურატურის ცნობით 2005 წელს გაზეთ რეზონანსში სტატიის გამოქვეყნების შემდეგ სააკაშვილმა გასცა დავალება, რომ ვალერი გელაშვილს ფიზიკურად გასწორებოდნენ. სტატიაში გელაშვილი საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის პირადი ცხოვრების შესახებ საუბრობდა და სააკაშვილს ქონების უკანონო მითვისებაში ადანაშაულებდა. ვალერი გელაშვილის მიმართ განხორციელებულ ძალადობის ფაქტზე გამოძიება 2005 წლის 14 ივლისს დაიწყო. თუმცა 2013 წელს საქმეზე გამოძიების განახლებამდე აღნიშნული ფაქტი გაუხსნელი იყო. სააკაშვილმა ვალერი გელაშვილის სამაგალითო დასჯის მიზნით, პირადი შურისძიების მოტივით, საქართველოს თავდაცვის იმჟამინდელ მინისტრს ირაკლი ოქრუაშვილს დაავალა მოეხდინა ვალერი გელაშვილის მიმართ ფიზიკური ანგარიშსწორება, რაზედაც ირაკლი ოქრუაშვილისგან მიიღო უარი. ამის გამო მიხეილ სააკაშვილმა ვალერი გელაშვილის ფიზიკური ანგარიშსწორება დაავალა საქართველოს შინაგან საქმეთა იმჟამინდელ მინისტრს ივანე მერაბიშვილს. დავალების მიღების შემდეგ ივანე მერაბიშვილმა მის დაქვემდებარებაში მყოფი სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის დირექტორის ერეკლე კოდუას ორგანიზებით უზრუნველყო მიხეილ სააკაშვილის დავალების ზედმიწევნით შესრულება. სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის თანამშრომლებმა და შეიარაღებული სპეციალური რაზმის მებრძოლებმა ქალაქ თბილისში მირცხულავას ქუჩის მიმდებარე ტერიტორიაზე გადაადგილებისას მოახდინეს ვალერი გელაშვილის მართვის ქვეშ მყოფი ავტომანქანის ბლოკირება, რის შემდეგაც თავს დაესხნენ ვალერი გელაშვილს და მის თანხლებ პირებს. ერეკლე კოდუას დავალებითა და სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის სამართველოს უფროსის გიორგი სირაძის ხელმძღვანელობით მოქმედმა სპეციალური რაზმის მებრძოლებმა ძალის გამოყენებით და ცეცხლსასროლი იარაღის მუხარით ავტომანქანიდან თანხლე პირებთან ერთად გადმოიყვანეს ვალერი გელაშვილი, დააწვინეს ასფალტზე და იარაღის კონდახებით სასტიკად ცემის. შეგვიძლია განვაცხადოთ, რომ საქართველოს პარლამენტის წევრის ვალერი გელაშვილის ცემის ფაქტი საქართველოს პროკურატურის მიერ სრულად გახსნილია და ამ დანაშაულისთვის ბრალდებები გამოტანილია მიხეილ სააკაშვილის, ივანე მერაბიშვილის, ერეკლე კოდუას და გიორგი სირაძის მიმართ. მიხეილ სააკაშვილის და ივანე მერაბიშვილის მიმართ გამოძიება გრძელდება საქართველოს სისხლისსამართლის კოდექსის 323 მუხლის მესამე ნაწილით, რაც სასჯელის სახე და ზომად ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 3-დან 8 წლამდე ვადით.